მოვიტანე ორი პური. ორი ჩიფსი. ორი ერთსა და ეგერ ჭამსა თითო-თითო თუ ქვენია. და კიდე ორი ბარი. და გავიყვანე გარეთ. მაგრამ ყველი გოდეს მოუტანე, სულგუნი. ხო, იმიტომ რომ მაგარია. და ბანანი მოვით და ბანანი მოვით. აი შეჭამე, ნიომ ნიომ ნიომ. და კიდე ბანანი მოიტანე, ბანანი. სუნი რა ვიცი, კაი აქვს. 10 ლარის არის ეს ყველი. აგ ნუ ფუჭე დედიკო, რა გჭირს? არ შენი ჩიფსი წაიღე. წაიღე შენი ჩიფსი. There's a block here. ყველაფერი ერთად იყო 21 ლარის. ბანანი 6 ლარის. ხო და სამი ჩიფსი 3 ლარი. ბანანი 6, პური და ჯამში იყო 21 ლარის. მოკლედ, ჩემი საქმე ყოველთვის ისე მიდის ხალხო, რომ მიწევს დღეში ერთხელ ჭამა. ეხლაც დავიწყებ ხომის, ანუ ხერხილს გავრეცხავ, არ მაქვს ის კარგი ხერხილი და უნდა გავრეცხო კარგად დიდხანს ხერხილი. ამით დავნაყრდები ერთი წუთი და მერე შევუდგები. დედიკო აფურთხებს ჩიფსს გაგას. Wait, I found a block. მმ. I found a block. I hit a block. მოსაცმელი გაიხადე. მოდი. Sorry. I'm gonna be here. I'm gonna Gaga, you like chipsy? No. ქარი იყო და მაგიტო მოვაცვი. Green rug, green rug. მოდი ერთი ჩანგი. მოდი ერთი ჩანგი. გოდე შემოაბრუნე დე. მოგცემენ აქ შემოაბრუნე რა მერე. მოკლედ ესე ძვირფასებო გადავწყვიტე გამეკეთებინა ღომი. აქ გავაკეთე უკვე ფუჩხოლია პიტნიანი სუნელით. ვიცანი რაც გევს აქ და გეგა არ გავუშვი. მაგიტომ. რა? წავიდა. არა. ოხ, ეგერ გაცვია ფეხზე, ეს ახალია. გეგასაც იგივე გამოუწერეთ. გაგა, სადგათ? რაც გოდეს. 22 ლარი ძვირფასება. გაგა, სადგათ? კაი. ხო. ეს მე მგონი ანა მარიასია, ის პატარა როშე. კარგად ჭკვიანად ემზომა არის. როგორ წერია? ეს ანა მარიასია. მე მოხამ გამომიწერა და ის მერე მოვა. ეს არის ემზომა. ესე იკვრება უკან წინ. აი ესე. უკან ელვა აქვს. ძალიან კაია ძვირფასებო ეგ. აქ ეხა 13 ლარად, 15 ლარად ფასდაკლებები როცა არის, ხირს ტემუზე ასეთების ყიდვა, იმიტომ რომ აქ ესეც ახალს 30, 25 ლარის ნაკლებად ვერ იყიდი. ხო. ეს ჩემი მაიკა, იმედია ძალიან პატარა არ იქნება. ეხა თეთრი რომ მოვიდა, ეს ზომა ძალიან პატარა იყო. აჰა, ამას ჩვეულებრივად ნაჭერი ქონია აქ. ამის ზომა არის. აი ამის ზომა ზემოთ მაიკა რომ აცვია. არ არის ცუდი, ნაჭერი უფრო მომწონს, ვიდრე ის რაც აქვს თითქოს და სხვა რო დაცვას. ხო, ეს რა არის? ეს გრძელი საყურეა. ბიჟუტერია არ მიყვარს აქედან, მაგრამ ეს მაინც გამოვიწერე. აი ესეთ ერთხელ გასაკეთებლად გამომადგება მეთქი და მაგიტომ, ნახეთ, აი ესეთი გრძელია. ძალიან გრძელი და მაგიტომ მინდოდა. აქ ვერ ვიშოვი მე ესეთი გრძელი. ამიტომ, ხო, კიდევ ეს გამოვიწერე და ღმერთო, აქ ძალიან მსხვილი ჩანს. ვაიმე და ძალიან დიდია და ძალიან მსხვილი ეგ. ეს ვითომ ჩემი კაბისთვის გამოვიწერე მე. აი ამის მსგავსი რომ მაქვს. არა. ძალიან დიდია. ძალიან დიდია. ძალიან დიდია და მსხვილია. მოკლედ ეხლა ამას ვერ დავაბრუნებ. სირცხვილია. იყოს. მაგაზე ამოიყვანა თავისი ძმა. კაი, 1000 ძინავს აქ თხოვთ არ გამიღვიძოთ. და ვუიხო, ესე. შენ რა ის თუ გავს? კი, მე ისეთია ზუსტად. შენიც გავრეცხე, ახალი ვიგრე აქ, ექსკურსიაზე ჩაიცნე. და რა მორი აქ თუ გავს? ერთი თეფში ღომი ფუჩხოლია, ერთი კვერცხი მივირთვი და ვარ ეგრე. პეპელა. მოკლედ, ვისაც 1 ლარი და 2 ლარი არ გენანებათ მე სხვა ჭიქა. ერთჯერადად გამოყენებისთვის ღირს ამათ გამოწერა თუ არა და არა. სხვა ჭიქა და დეკოს უთხარი. გეგა, სხვა ჭიქა აიღე. და 1000 ძინავს მეთქი გითხარით და არ გამიღვიძოთ სანამ მამიკო წამალს, სანამ მუხა წამალს მომიტანს. ესეთი მინდა რო ქონდა. შენ ქონდა. სან ესეთი მინდა. კაი, დე. აი. ესე გამოიყურება. დავიკეთოთ? ვაი, ეს უკან ქონია, უკან ასხალხნა. მოკლედ ხასიათი მქონდა გაფუჭებული 1000 გამო, მაგრამ რო გავიგე, რომ კიდე ბევრს აქვთ აქ სიცხეები, კიდევ გავიგე ახალი. ცოტა მომეშვა, სიმართლე რო გითხრათ. არა, ასე უნდა ზემოთ. ისიც უნდა უკან ეხა დავიჯერო, იმიტომ რომ ეს ძალიან სრიალებს ამაზე. ზაფხულში გაიკეთებს ადამიანი. ეს რგოლები ძალიან დიდია, ხალხნო. კიდე ხო ვიყიდე იქ, იმასაც გაჩვენებთ ეხა. ამას ორი აქვს მთლად. ეს ერთი პატარა თავი. ესეც ხო აქვს აქ. ძალიან კაია. ძალიან მომწონს ეგ. ეს მომწონს. პეპელაც მომწონს მარტო ის რგოლი და ეხა იმასაც გაჩვენებთ, დამაცადეთ თუ არ გაჩვენოთ ეხა. ჩაუწე გოდე ცოტა.. გაჩვენოთ. აუ, იქე წავიდე. ეს პლასმასია და ისეთი პატარა ჩანდა ხალხნო იმაზე ფოტოზე. რა მეგონა რომ ამ სიდიდე ჩამოვიდოდა ეგ. ეს მაინც მომწონს. ოღონდ წითელ სარაფად. ყვითელიც უნდა გამოვიწერო. მე მგონი მარტო მე მაქვს ეგ. მარტო მე მაქვს მგონი. არა? ეხა ესენი რამდენი ხანია მიკეთია, დაბანის დროსაც არ ვიხსნი და პროსტა ნახეთ. საერთოდ რამე თუ ქონდეს ოდნავ სადმე ფერი შეცვლილი. ძალიან მაგარია. ძალიან მაგარ ხარისხებს ყიდის ის გოგო. აი ძალიან მაგარ ხარისხიან საქონელს ყიდის. ძალიან მემძიმება. მართლა მძიმეა. ხო იცით რომ მიყვარს ის რა ქვია, მაგრამ ძალიან მძიმეა ეგ. ეხა ამის დაბრუნება არ ღირს. სადღაც 3 თუ 4 ლარი ღირდა. არ ღირს. მაგრამ კიდე რაღაცას იმავშებოდი, ვაბრუნებდი და ეხა იმას რომ მოაკითხავენ მაშინ იმასთან ერთად ღირს რო წაიღონ. მოვიდა მუხა. მომიტანე მუგო? გეყო? კი, 51 ლარი. რა მოვიდა ამანათი ერთი. რა არის? ეს ჩემი გამოწერილი რო იყო ის. შენზეც მომწერეს მოდისო და კიდე მეორე რომ მქონდა მე. მეტი რა მქონდა მე? მეტი არც არის ჯერჯერობით არაფერი. ეს ჩემი გამოწერილი ესაა და შენი მოდის, მეტი გვაქვს კიდე? არა. არაო, არა, ერთი, მუხასი. მუხას გამოწერილში დევს აი ეს ჩემი. გეგას ბოტასები იყო ამაში, ხო, არა, მეშლებოდა ეგ. მეტი არ არის მარტო ეგაა. მოკლედ. ამაში ხუთი დევს. რა? ხუთი წერია. ხუთი. ხუთია მერე. ხო, ხუთი წერია ხო იმაში ექვსი იდო, ისეთი არ ქონდათ? აუ. ეს რა ღირდა? რა მნიშვნელობა აქვს, რა ვიცი, მაგრამ მაინც ბევრი რო იდო. ესეთი რაღაცები. ახლა მე მაშინ ვიცი რომელი სწორია. ძალიან კაია ხალხნო. კი, კაცო, კარგია. მთავარია უცებ მოხვედი. ძალიან კაია ძვირფასებო. ამას ნახეთ, ერთჯერადად ვიყენებდი მე და ვაგდებდი, მაგრამ ლიკამ რომ მითხრა, აქ ლიკამ, ჩემმა ლიკამ, გოდეს კლასილის ზედამ რომ მეც პირდაპირ ანუ ვდები ისევ და მერეც ვიყენებო. ისედაც ვიყენებ და ძალიან კაია. ძალიან მომწონს, ანუ სიცხე არ მიდის ზემოთ მერე. იცავს რა თავს, რომ მაღლა არ აუვიდეს ბავშვს სიცხე. ეხლა მე მოვატანინე მუხას აი ეს ანტიბიოტიკი, პიქსიმი, ყოველთვის ამას უწერ და. ეს რა ქვია, გვანცა ექიმი ადას და ეს მოვატარიე და ამას გავაკეთებ, ეხლა წყალს ავადუხებ, გავაციებ და ამას მივცემ ადას. მარტო ის უნდა დავეკითხო გვანცა ექიმს თუ რამდენჯერ მივცე ეს პიქსიმი, იმიტომ რომ ინტერნეტში კი მოვიძიე, მაგრამ ან იქ წერია კიდე და იმის მიხედვითაც და კიდე აი ესენი ეს პარაცეტამოლი და აი ესენი. ეს არის იმის, რა ქვია, ანტიბიოტიკს რო იღებს მაგისთვის, დამცავად. ესენი. Всё, მორჩა. 41 და 33 თეთრის ყოფილა ეგ ყველაფერი. აი, იკა მინდა ის რამე რაღაც. გამოიტანე რომელიც გინდა. ათია. უჯრაში. არა მე მაგ. აა, კაი. კაი, ადას მივხედავ ერთი წუთი. ვირფასებო. ეს მუხამ ცხელი ღომი არ მინდაო. მადლობაო, მაგრამო მეო არ მინდაო შენი ჭირიმე. და მაგალითად მადლობას ვუწევ. ცხელი ღომიო. მარტო ორი თეფში ჩავტოვე, მაქვს ვაფშე ღომიანი, თორე დანარჩენი უცებ გავრეცხე. რაც ის არ იყო. ესეც მოვიდა ეხლა. ხო და გაჩვენებთ ამასაც და ამით მორჩა ჩვენი ტემუს ამანათები და არც მცალია აწის სიმართლე რომ გითხრათ რამეზე. გოდე ჩაუწიე დედი ხმას. ეს ხომ აგერ იმისი ელზომა რო აწერია, იმას გაჩვენებთ, თორე მერე Wildebeest. ის ბოტაზე არის როგორც სურათშია ისე? არ ვიცი, ვნახო ჯერ დამაცადე მუხა, ამის მინდა მაჩვენო, აი. ხეთ? ელზომა, ეს არის შენი. ანა მაროსი, ბე, არა, მე ხო გამოუწერე საჩუქრად ანა მარიას, მე ეს შენია. არა, ეგერ არის, ჩემიც ხო მოვიდა დღეს. აა. ეს ანა პიცა მაროს. ეს პიცა. ჩემი არის XS-ი. ხო, XS. აბა ანა მარიასი? ჩემი მარისი S-ი გამოვიწერე, ანა მარიასი M-ი და ჩემი XS-ი. ნახეთ. ეს მისი ბოტასია. მამასია და დამაცადე, ნახეთ. მამიკო, იგივეა ცოტა. ჩემია. ო, თუ არა. ო, არა, ეს იგივე ხო? გაჩვენებთ ეხა. აქ იქნება. XS და მე XS-ი კარგად მაქვს. ეს რა არის? იცოდეთ. ეს მუხამ გამოიწერა. რა არის? ისევ ის სპორტიულები, კაი ხარისხი რო ხო ის არის? რა არის? ხო ის არის? კაი ხარისხის. უ, მამიკო, ოღონდ ეხლა გამოიწერა თეთრი მაიკა. აბა თუ მეტევა. ეს დიდი არას ჩანს ბიჭო, ემი. ო, ემი. გაიწიე და დედიკო. ხო, მოკლედ, ბაბა. აი ესე მაიკა. შამპული მამა. დადა! სად ჩახვალ? მარტო კარგად გითამაშე. მეტი არაფერი არ არის. აი, და ესეც ისეთივე შარვალი. გარეთ ჩავდივარ. გეგას აკითხე. გოდე, გარეთ ჩადიხარ კი არა? ეხა მიდი და ქართულის წიგნი აიღე და ლექსი ჩამაბარე ზეპირად. ქართლ კახეთი, იმერეთი, გურია და სამეგრელო, რაღაც სამაჩაბლო და რაღაცეები უწერია იქ. წესიერად მოიქეცი, რა არის ბიჭო ეს საქციელები? კაია, მაჩვენი რა. მაჩვენი რა. არის, არის. ის დედიკოს ნალევია. ძალიან მსუბუქი არ დალიო, ჩემი ნალევიდან ყელი მტკივა. ეს გამოიწერა რამდენად ბიჭო? რა ღირდა ეს? 23 კიდე რაღაც რა იყო. ხო, ანუ ის ორჯერ ხომ მიაბრუნა. და მაინც პატარა ზომები შეექმნა, ამიტომ ეხა ეს გადაწყვიტა ვაჟბატონმა და ვნახოთ აბა რა ვიცი. ჩამასვიდა. დიდი ჩანს. გახსენით თასმა? მამა. კაია. всё, მაგარია. ეხა უკვე იცი ზომა 28 რამდენი იყო? ეს არის 28.3. სანტიმეტრით. კაია ხალხო, თან ისეთი მსუბუქია, ეხა გეგასიც რომ მოვიდა, იმდენად გაუხარდა გოდეს, ეს საყურე არ მომწონს, ძალიან მძიმეა, მაგრამ იყოს და მანევე და გაირიდაო. გადავაგდებ. სანე არის ირე? რა ვიცი, 2 ლარი თუ 3 იყო. არის ხო და მოკლედ ესე ჩემო ძვირფასებო. ეხა იმდენი რამე უნდა ჩავიცვა და ისე გაჩვენეთ. ისინი ხო არ მიჩვენებია ზედაქვედები რო გამოვიწერე მაშინ. ისე გაჩვენეთ თორე ჩაცმული არ გინახიათ. მერე ეს და ყვითელიც. ის მაიკა შავი ზომე და კაია რა მაღალწელიან შარვლებთან თუ შორტებთან კაია რა ეხა მეტი. ეს ღომი მომიჭერი ერთი. რო არ გავზიზვნო. აა. ხო და ესეთი ამბები ჩემო ძვირფასებო. არ ვიცი წითელი ფერი როგორ მომიხდება, მაგრამ ყვითელი ძალიან მიხდება, ჩემია. არ მეგონა რომ ყვითელი ესე ძალიან მიხდებოდა. და მიოლეც. აა, გეგა we're too late. ეს რო ჩაიცმევა მოკლეა. აქ ეხა მიდებულზე რო ჩანს. ისე არა. კაია. რატო აქ უჯერ დედიკო? იმიტომ რომ ისენია ის. ხელზე გაიკეთებ, ხელზე. აქ უჭერს. ნახე? ხელზე გაიკეთე. ეს იყო ძვირფასებო სულ. გამიხარდა ეხა ესენი რომ მოვიდა. წავიდი აბა დაგემშვიდობებით. კი, არა დე, არ მომეწონა. წავედი ეხა დაგემშვიდობებით. ღმერთო უნდა გავიცვო და გადავყარო. ამ პარკებს ვინახავ, ძალიან კარგია. გინდა სადმე რომ მიდიხარ ტანსაცმელებს ჩადებ და ესე წაიღებ. არ აგერევა ერთმანეთში და ეგრე, რა ვიცი, მე მომწონს და ყველას ვინახავ. რომელიც ვარგა. დედა. ხო. ე და მუცელი ტკია. ტკივა? არ გინდა ის საყურე მოგძვრება, უკან გაუკეთოთ ხო თორე. წავიდა ტუალეტში? ხო, კი. კი, ესე ძვირფასებო. წავედი, ანტიბიოტიკიც გავაკეთე, უკვე გავხსენი წყალში. გავალევინე, 7.5-ზე უნდა მივცე კიდევ. ანუ დილით 7.5-ზე უნდა მივცე, ბუდილნიკი უნდა დავაყენო. დედიკო ძალიან დიდია და არ მომიხდა და მე მძიმა. ძალიან დიდია, არ მეგონა ესე დიდი თუ იქნებოდა. წავედი აბა, ბედნიერ და მშვიდობიან ღამეს გისურვებთ. მე ქვარი და დაბრუნდი და.